დღეს ვამზადებ ბისკოფის პასტას და ჩიზკეიქს. ზუსტად 5 წუთი სჭირდება პასტის მომზადებას. ჩიზკეიქს მეტი დრო სჭირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ბისკოფის მოყვარულებისთვის ეს დაბრკოლება არ იქნება. მოკლედ ამ ვიდეოში 2 რეცეპტი გელოდება, მომყევი ბოლომდე. დავიწყოთ. დამჭირდება ბისკოფის ორცხობილები, მე გამოვიყენე სახლში მომზადებული. როგორ მოვამზადე, ჩემს გვერდზე მაქვს გაზიარებული, თუ არ გინახავს შემოიჭყიდე, შეიძლება გამოგადგეს. თუმცა თავისუფლად შეიძლება მარკეტებში ხელმისაწვდომი ბისკოფის ორცხობილების გამოყენებაც. უბრალოდ მე მაინც სახლური უფრო მიყვარს. კარგად დავაბლენდერე ორცხობილები. დავამატე ანადუღარი ცხელი რძე, პასტის კონსისტენცია დამოკიდებულია რძის რაოდენობაზე. საჭიროების მიხედვით შეიძლება კორექტირება. მე ოდნავ თხელი პასტა მჭირდება, ჩიზკეიქი ზედმეტად რომ არ დავამძიმო, ამიტომ ცოტა მეტი რძე დავამატე. გასათვალისწინებელია ისიც, რომ პასტა გაციებისას სქელდება. შემდეგ ჩავამატე ყავისფერი შაქარი, ცოტა სანელებლები და ოთახის ტემპერატურის კარაქი. კარგად დავაბლენდერე ყველაფერი ერთად, ბისკოფის პასტა მზად არის. მისი შენახვა უსაფრთხოდ შეიძლება მაცივარში 7 დღემდე. ახლა კი ვამზადებ ჩიზკეიქის ბაზას. ისევ დავაბლენდერე ბისკოფის ორცხობილები, დავამატე ცოტა შაქარი და გადამდნარი გაგრილებული კარაქი. ზამასა გადავიტანე საცხობ ფორმაში, მოვასწორე და შევდგი წინასწარ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე ზედა ქვედა წვაზე 10 წუთი. სანამ ბაზა გრილდება, მოვამზადე ჩიზკეიქის კრემი. კრემყოლი და შაქარი კარგად ავურიე მიქსერის გარეშე. ჩიზკეიქის მომზადებისას ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასაში რაც შეიძლება ნაკლები ჰაერი შევიდეს. ამიტომ საუკეთესო პრაქტიკა არის ინგრედიენტების ფრთხილად შერევა სილიკონის სპატულით ან ხელის სათქვებით. ასე კრემი გამოდის გლუვი და ერთგვაროვანი, გამოცხობისას კი ზედაპირი არ დაიბზარება. შაქარი რომ გაიხსნა, დავამატე 3 ნაწილად კვერცხი. შემდეგ ნაღები, მე მაღალპროცენტიანი გამოვიყენე, თუმცა ამ ჩიზკეიქში 20%-იანი შეიძლება. ბოლოს კი დავამატე ბისკოფის პასტა. კარგად ამოვურიე ერთგვაროვანი კრემის მიღებამდე და ჩავასხი საცხობ ფორმაში, 1-2 მსუბუქად დავარტყი მაგიდის ზედაპირზე, ზედმეტი ჰაერი რომ ამოვიდეს და შევდგი წინასწარ გახურებულ ღუმელში ზედა ქვედა წვაზე 160 გრადუსზე 1 საათი. ჩიზკეიქი გავაციე გამორთულ კარშიღებულ ღუმელში და შემდეგ სტაბილიზაციისთვის შევდგი მაცივარში მთელი ღამით. გაციებული ჩიზკეიქი ზედაპირზე დავასხი წინასწარ ორთქლის აბაზანაზე შემთბარი პასტა, რომელიც გავაზავე ცოტა ნაღებით. გადავანაწილე თანაბრად და ჩიზკეიქი მზად არის. ვისაც უყვარს ცოტა მძიმე ჩიზკეიქები, თბილი არომატები, დარეჩინის, მიხაკის, მუსკატის კომბინაცია კარამელიზებული შაქრის ფონზე, ეს ჩიზკეიქი ნამდვილად მოეწონება. მადლობა რომ მიყურე ბოლომდე. თუ მოგეწონა არ დაგავიწყდეს ჩემი გამოწერა.